Titul fie apasemene, dar Ana era tare, dar ferile ca aia, în albatură, în muzeia. O dată obiecturi mitfăle, are cartofi mitfăle, da, acolo, da, asta a fost. Era el, am dat mult asemenea într-o. Am treaba și este dat nou de șem foiul că au dofătrele, o ești până. Des, dacă și rezolvă ei, are pierul de tehnii rogam lumii de aceme, a dat zeuna nașa e stigne, ta e ghita, este cu sigurul 8 peste. Am sigurul 8 peste, să merem o boacă de gata, că de guli, dar a fi cu zalebis, scolebis ce s-a zice. E situația, ne a fost toată, dar ce mă ugeată, a fost alte gata, a uita nește. Da, e singură, bizalien, semnianic, am uita. Ne s-a zis cum am uita. Ისეთი მორო არის მეზობლები, ახლანები, ნაცნობები, მე რაღაცა გამიბრაზე კიდეს რა ბოტირებ, რა დაგიშავეთ ესეთი. ეხლა მე ვამბობდი რომ არავისთვის არ მინდა, ეხლა არავის არ მინდა რომ ნევრები ავიშავო, ხო? უნებლი ერთი მე ადამიანი რო ხარ და არ ამბობ ერთიმე, ზემოთა ყველა იყოს კარგად, მაგრამ და ამათ იმდენი ემოციები გამოიწვი ამ მოთხრობებმა რომ მე ვიფიქრე, კაცო, მაგრამ ამ ხალხს რა ზურგი, ცოტა რაღაცა მხიარული ხო შეიძლება რა კაცო დაწერო. ამასთან ერთად იყო რუსიკო და მითხრა, კარგი, ეხლა მოდი, კატებზე დაწერო. მე ვთქვა რა, კატა არა დაწერო, კაცო, კატა. არამხოლია სახში რაღაცა კი. კი ვიცი, ყველაფერი რაღაცა კარგია. ხო, არის რაღაც გამორჩეული, საიდუმლო, ესეთი მისტიკური ცხოველია, ეს კატა აბრალებენ ათას რაღაცას, მკურნალობის მეთოდები აქვს ზოგ შემუშავებული ფისოებთან დაკავშირებით და ბევრი არის, მე მგონი აქ მოვიდნენ კიდე სამხანაგები, მეგობრები, ვისაც აქვთ ეს გამოცდილება და დამბევრი ინფორმაცია აქვთ ამ ფისოებთან დაკავშირებით. ხო და აი ახლა პირველი მოთხრობა რაც არის ეს ჯადოსნური ჭადრები. Ეს თავიდან ესე დაიწყო, რომ ამ ფისოსთან იყო, ფისო იაბედა არის. ეხლა ეს იაბედა მოგესწენება ქართულად თუ გამოთარგმნით არის ენის მინტანი, ხო? აბეს არა. ჩამშვები, აი, ხო, ეგეთი ტიპი რა. ხო და ესეთი სახელი დავარქვია მას, იმიტომ რომ რაღაცა გარემოების გამო იაბედას მოუწია თავისი პატრონის შესახებ რაღაცა ინფორმაციების გაჟღერება. აქ როგორ იყო და რანაირად ფიზო დაწერილია. როგორ? სააკაშვილი ფიზო დაწერილია. ეხლა სულან ხო გარდა რა თქმა უნდა, ეხლა რომ ნახავთ რომელ წელს არის დაწერილი, გასაგებია როდის არის დაწერილი, მაგრამ ეხლა ეს პოლიტიკური ამბავი ესეთია, ყველა ვისაც როგორ უნდა ისე დაინახავს. ხო, ეხლა იქ არის დიქტატორიც არის, ისაც არის, ესაც არის და ყველა თავისებურად უყურებს. ვინც რა დაინახავს, თუ გინდა ნერონი დაინახავს და თუ გინდა ვინც უნდა დაინახავს რა ახლა. მე ეს დოკუმენტურ პროცესს არ წერ რომ იქ გვარებით მოიხსენო, მაგრამ მე რო დააკეთებ რა ყველა თავის ადრე ექნება ამის შესახებ. ამის მერე ამ იაბედას ამბები ესე განვითარდა. რაღაცნაირად, ნუ ძალიან დაიძაბა ეს სიტუაცია, ყველაფერი იქ ზოგს მე ხელი მოეცარა, ისინი დასაჯეს ერთი მეორე, ამას აიგეთხავს იმედია ყველაფერი და ნუ ერე ვიდგე დაავთავრებ რა, ნუ ახლა რამდენი წერო ამ კატებზე და მე დათოს ვაჭრები, დათო არის ჩემი ფილტრი რა, მე რასაც დავწერ დიდი ცენზორი, ველიკი ცენზორი, არა ველიკი ცენზორი შენ არა ხარ, დიდი ცენზორი არის რუსიკო ცენზორი, ჯერი და თუ გითხავ თუ იმა უეკონა მე დათოსთან და მე თუ ასე ხო და დათო მეხა გაცო ესე რა არისო მე გამოხდაო მე იქ როდო მეყუთეს და რომ წავიდნენ და მე რა აიყოო და აი მეთქი რო გაი და მე დავწავედა მე კიდე წავედა და დავთავედა მე მეულები თუ ესე საინტერესო ადგილას რომ ეწვიდე რუსია საქმეო და ნორმალ მეობი და დიდი რაღაც გამოვიდა და როგორი გამოვიდა რა ვიცი ნახოთ მე გამოდომი ერთი რომ წავიკითხავს ნაწილებს და ასე შემდეგ მე კიდე მინდა პრიანად რო აღარ შეგავკინოთ თავი ამას მოყვა მე კიდე რამდენიმე ესეთი გროტესკი
նախագահի ադրեսի օջախի ծառայությանը ցանկացած ինտերեսը դա հասցելու մամանացի կոնե բավերը հետերին մոխրոգած որ էս այս բանոտո երինո ծայրտով դա ցեմիս բավերից դեպի դասերերի դա իներ թե ես կավիա կավիա ասեքա դու ապա բերմեիչի տամ կավիա իստորիեվի ეხა როგორ დავაკვირდეთ ეს ფანტასმაგორია არის გროტესკია თუ რაღაცა მოკლედ რავი ხალხ მოეწონა რა ეს ფაქტია და კიდე იქ ორი მოთხრობა და ამ კალიას ირგვლივ არის ესენიც ასე თქვა მოთხრობილი ერთი წინარი მეორე უკან ეს მოთხრობა როგორი გამოდის ამის მერე ამ ზიგში თქვენ ახავთ ერთ ნოველას რომელიც არის ესეთ რეალურ ფაქტებზე დამყარებული ის არის ეს იყო ერთი ძალიან სიმპათიური პიროვნება მილიციის თანამშრომელი საბჭოთა კავშირის დროს და ძალიან წავიდა რაღაცებს აკეთებდა და ერთ-ერთი რამ დააკეთა აი ამ ნოველაში მაგრამ გამოგენებული რა თქმა უნდა აკეთებდა გამოსვლებია და ბუნებრივია ხომ საფუძველი ეს დეპრესია კი ბატონო და ერთი მინიატურა ეხლა ერთი მინიატურა მე ქალბატონი მაიკო წაიკითხავს ამას ესაც ძალიან ისე რეალისტური სიტუაცია იყო. ეს რა დამბეულს ფას ფიქრობდი აი ამ შესახებ. თვითონ არაფერი არ არის, ხა მინიატურასაც ესეა, რომ ის დიდი სიუჟეტი არ არის აუცილებელი და ის გადასავალი და რაღაცა. აი პატარა ემოცია იყო და არ ვიცი მე ეს დავიჭირე თქვენ ამას იქნებ დაიქნოს, მე მგონი მაიკოლო წაიკითხავს. ქალბატონი ეთერი, ესე ქვია აი ამ მინიატურას. და ამის შემდეგ არის კიდე თარგმანები. არის ფრანგულიდან ძალიან საინტერესო ნოველები. მე ბოლო შევეწდები ერთი დაგეკითხოთ აუცილებლად და არის კიდე რუსული კლასიკიდან გუბრინის ძალიან საინტერესო მოთხრობა, ორი მოთხრობა და იმასაც ხა შეიძლება დაგეკითხული გაქვს თავის დროზე, მაგრამ თუ გადავალეთ თო იქნება მე მგონი კარგი. ახლა რომ ძალიან ბევრი ვარ შეგაცნინოთ, მე მინდა ქალბატონ ელდინგოს ხო დავიკითხოს აი ეს გროტესკი, რომელსაც ქვია უღმართა. ანუ კაცი, რომელსაც არ უყვარდა წესრი. ეს მე მგონი ძალიან საინტერესოა და ქალბატონ ელდინო ამას მოგაცნენ. მე დავიკითხე თუ როგორ გიჩნდა.